სატელეფონო ზარები და მოკლე ტექსტური შეტყობინებები მოქალაქეებს ნიკოლოზ რურუასგან. რატომ აქვს ნაციონალურ მოძრაობას წვდომა აბონენტთა სატელეფონო ბაზასთან? ირღვევა თუ არა მოქალაქეთა უფლებები და რას აცხადებს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატი? დეტალები რეზი ხუციშვილის რეპორტაჟში. მიხეილ მაჭავარიანმა პოლიტიკა დატოვა. სადმიდის ნაციონალური მოძრაობის ლიდერი. უკავშირდება თუ არა მისი გადაწყვეტილება პარტიაში არსებულ განხეთქილებას და როგორ აფასებენ ყოფილი თანაგუნდელები მაჭავარიანის ნაბიჯს. როგორ აპირებს მიხეილ სააკაშვილი არჩევნებში პარლამენტის სახელმწიფო სტრუქტურებისა და მედიის გამოყენებას? მიშა ფეიქრიშვილი კი ამბობთ. პერსონალის გულგრილობა თუ უბედური შემთხვევა? რა მოხდა ჯეო ჰოსპიტალის გურჯაანის სამედიცინო ცენტრში? რა გახდა 59 წლის ქალის გარდაცვალების მიზეზი? როგორ აღმოჩნდა გარდაცვლის ხელზე მრავლობითი დაზიანება და შეისწავლის თუ არა სამედიცინო საქმეს ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი სამსახური? თია ალავერდაშვილი და მარიამ სეთურიძე დეტალებით. საღამოშუდობისა 20:30-ია გადაცემის ნახვა 20:30-ის Facebook გვერდზე შეგიძლიათ გადაცემის მოსმენა კი რადიო უცნობის საშუალებით FM 98.1-ზე. მე მაგაცინცაძე ვარ და 20:30 ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. როგორ აფასებს სამართლიანი არჩევნები თავმჯდომარე არჩევნების მეორე ტურის წინ არსებულ საარჩევნო გარემოს და რა დარღვევებზე საუბრობს მიხეილ ბენიძე უპასუხებს დღეს ჩვენ შეკითხვებს და ასევე დღეს როგორ ემზადება მართველი გუნდი არჩევნების მეორე ტურისთვის და როგორია ქართული ოცნების მაჟორიტარების კანდიდატთა სტრატეგია რის შეცვლას გეგმავენ გამარჯვების შემთხვევაში მომავალი 4 წლის განმავლობაში და ელიან თუ არა ამომრჩეველთა აქტივობას არჩევნების მეორე ტურში 20:30 შეკითხვებს სოფო კილაძე ზაზა გაბუნია და ილია წულაია უპასუხებს ხებენ მანამდე კითხვის სხვა თემები. სატელეფონო ზარები და მოკლე ტექსტური შეტყობინებები მოქალაქეებს ნიკოლოზ რურუასგან. რატომ აქვს ნაციონალურ მოძრაობას წვდომა მოქალაქეთა პერსონალურ მონაცემებზე? პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორმა საკითხის შესწავლა დაიწყო, რას აცხადებს თამარ ქალდანი და დაინტერესდება თუ არა ფაქტით აუდიტი სამსახური. რეზი ხუციშვილი კი ამბობთ. ფათო გვარიშვილი ერთ-ერთია, ვინც ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატის ნიკოლოზ რურუასგან მხარდაჭერის თხოვნა ჯერ მოკლე ტექსტური შეტყობინებით მიიღო, შემდეგ კი სატელეფონო ზარით. აინტერესებს, საიდან აქვს მთაწმინდის მაჟორიტარობის კანდიდატს სატელეფონო ბაზებთან წვდომა. ჯორჯერ მივიღე SMS-ი ნიკა რურუა, ესე წერია თავზე. და ნუ მოგვიწოდებს, რომ მოვიდეთ მეორე ტურზე და ხმამიცეთ ოპოზიციის კანდიდატს და არ ჩაუგდოთ ძალაუფლება ერთ პარტიას ხელში. ასევე განხორციელდა ზარი დაფარული ნომრიდან ავიღე მომესალმა ჩვენი რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი ნიკოლოზ რურუა, თავიდან ვერ მიხვდი რა ჩანწერიყო და მეც მივესალმე. მოკლე ტექსტური შეტყობინება ნიკა რურუას და ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერის თხოვნით მიიღო ბუტარო ბაქიძის დედა იამეტრეველმაც. მისთვის გაუგებარია, საიდან აქვს ნიკოლოზ რურუას სატელეფონო ბაზები. მიაჩნია, რომ სატელეფონო შეტყობინებების გაგზავნა უკანონოდ ხდება და მისი უფლებები ირღვევა. იამეტრეველმა ბოლოს ასეთი შეტყობინება კიდევ ერთხელ გუშინ მიიღო. მე არ მიმაჩნია ეს კანონიერად, რა თქმა უნდა, და მე მიყურს სამდეხანს, რატო ვერ მოხერხდა ამის გარკვევა. ჯერ ის, რომ მე მივიღე რურუას მესიჯი, ამაზე მეტი ცინიზმი რა უნდა იყოს და მეორე ის, რომ მე არა ვარ თაწმინდის სამომრჩეველი. როგორ მოხვდა ნიკა რურუას ხელში პირადი აი ეს მონაცემები? რატომ ან საიდან აქვს პერსონალური მონაცემები ნაციონალური მოძრაობის მთაწმინდის მაჟორიტარობის კანდიდატს და რატომ ეგზავნებათ მხარდასაჭერი შეტყობინებები მოქალაქეებს? ნიკოლოზ რურუას ამ კითხვაზე პასუხის გაცემა არ სურს. ამბობს, რომ ეს საკითხი სისულელია და კომენტარზე უარს აცხადებს. რატომ ნიკა, თქვენი ჩაწერა გვინდა SMS-ებთან და სატელეფონო ზარებთან? ეს თრა ეს აბსოლუტურად სისულელია და მოდით ამაზე დროს მზამა გავიგინებთ, არ ვცალია რა, კარგი? ნიკა რურუას მიერ შეტყობინებებისა და სატელეფონო ზარების გამოყენების კანონიერების საკითხის შესწავლა უკვე დაიწყო პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატმა. თამარ ქალდანის თქმით, მათ უკვე მიმართეს დეპუტატობის კანდიდატს ნიკოლოზ რურუას, მიაწოდონ საიდან აქვს მოქალაქეთა პერსონალური მონაცემები. ჩვენ მივმართეთ ბატონ ნიკა რურუას და ველოდებით მისგან დამატებით ინფორმაციის მოწოდებას, მათ შორის იმასაც, უშუალოდ ფლობს თუ არა სატელეფონო ნომრებს, რა ნიშნით შეარჩიან მოიპოვა ეს სატელეფონო ნომრები და თუ ვთქვათ არ ფლობს, რომელი კომპანიის დახმარებას იყენებს ასეთი ტიპის კომუნიკაციის განხორციელების დროს. არაერთმა მოქალაქემ მოგმართა კითხვით, საიდან შეიძლება მათი ნომერი ყოფილიყო იმ მონაცემთა ბაზაში, რომლის
სამუშაობასაც სავარაუდოდ აქვს ადგილი და ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატს პერსონალურ მონაცემთა ინსპექტორისთვის პასუხი ჯერ არ გაუცია. თუ დადასტურდება, რომ რომელიმე სარეკლამო კომპანიამ ნიკარურუას სახელით მოკლე ტექსტური შეტყობინებების გასაგზავნად მოქალაქეთა პირადი ნომრების ბაზა უკანონოდ გამოიყენა, მას 3000 ლარიანი ჯარიმის გადახდა მოუწევს. ნიკოლოზ რურუას პასუხის გაცემა აუდიტის სამსახურისთვისაც მოუწევს. ლაშა თორდიას უწყება ამ საკითხის შესწავლას გეგმავს. Михаил Мачаварьяни პოლიტიკიდან მიდის. Михаил Сააკაშვილი კი ხელისუფლებაში დაბრუნებისთვის ყველა სახელისუფლო ბერკეტის გამოყენებას გეგმავს. ნაციონალურ მოძრაობაში არ ადასტურებენ ინფორმაციას, რომ მაჭავარიანის წასვლაში და დაპირისპირებას უკავშირდება. თავად 4 მოწვევის პარლამენტის წევრი კი ამბობს, რომ დისერტაციის დასაცავად ემზადება. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ პარლამენტის სახელმწიფო დაწესებულებები, უნდა გამოვიყენოთ ის, რაც დარჩა თავისუფალ ქართულ მედიაში, აცხადებს Михаил Сააკაშვილი საგანგებო არჩევნების მეორე ტურის წინ გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში. რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში? Სადა რატომ წავიდა Михаил Мачаварьяни და როგორ აპირებს ხელისუფლებაში დაბრუნებას Михаил Сააკაშვილი? ამ შესახებ Михаил Пекришвили საუბრებს. Миша, მოგესალმები და გისმენთ. დიახ, Михаил Мачаварьяни აცხადებს, რომ ის პოლიტიკაში დარჩენის შანს ვეღარ ხედავს, გამომდინარე იქიდან, რომ მომავალი 4 წლის განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობას არ შეუძლია რეალური გადამწყვეტი მნიშვნელობის ძვრები შეიტანოს ქართულ პოლიტიკაში. Михаил Мачаварьяни პარტიას არ ტოვებს, ის აცხადებს, რომ თანაგუნდელებთან ერთად რჩება, მათი თანამოაზრეა და ასპარეს უთმობს პერსპექტიულ ახალგაზრდებს, რომლებიც შესაძლოა ჩაერთონ პოლიტიკაში. პარტიის შიგნით აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, როგორც Мачаварьяни ამბობს, ბოლო დღეების განმავლობაში აქტიური კონსულტაცია მიმდინარეობდა, მან ეს გადაწყვეტილება შეათანხმა თანაგუნდელებთან, თუმცა Мачаварьяни ასევე აღნიშნავს, რომ ის შეეცდება, რომ დაკავდეს სალექციო კურსებით, წაიკითხოს ლექციები პოლიტიკურ მეცნიერებებთან დაკავშირებით, ასევე არ გამორიცხავს, რომ მომავალში კვლავ პოლიტიკაში დაბრუნებაზე იფიქროს. მის თანაგუნდელები მის გადაწყვეტილებას აფასებენ, გარდა ამისა დღეს შეფასებები გაკეთდა მართველი გუნდის წარმომადგენლების მხრიდანაც. როგორც Миша Мачаварьяни რჩები ნაციონალურ მოძრაობის მხარდამჭერად და რასიც შემიძლია დავეხმარები ყველანაირად, მაგრამ მიმაჩნია, რომ როგორც თავის დროზე ზურაჟვანია მომიყვანა პოლიტიკაში და დამსვა და მითხრა, რომ ახლა მიხედე საქმეს, აი ეს ჯობი ახლა სხვა ადამიანებს მის მიეცეს გაქანება. პოლიტიკა ისეთი რამეა, ეს ფეხბურთი კი არ არის, რომ ჩამოკიდე ბუცი და მე აღარ მოკიდებ ხელს რა, შეიძლება მე მოხვიდე ჩამოხსნა და უკეთესად წაითამაშოს იგივე გუნდში. რასაც მამაჩემი და დედაჩემი მეხვეწებოდნენ, რომ დისერტაცია დაიცავე, იმას გავაკეთებ, ოღონ არანია და გწონდებაში, არამედ პოლიტიკურ მეცნიერებებში მინდა გავაკეთო და ამ სფეროშიც მოსინჯო ჩემი თავი. იგი მომავალში სიტყვის, თავის სიტყვას სხვადასხვა სარბიელზე, მათ შორის ალბათ პედაგოგიურ სარბიელზე ან არასამთავრობო მიმართულებით, ყოველ შემთხვევაში იგი აუცილებლად დარჩება ჩვენი დიდი გუნდის წევრა და აქტიურად იმუშავებს, ასე რომ მე მგონი სასკანდალოა კარფერი არ არის. მე ვფიქრო არ არის საინტერესო საქმე Михаил Мачаварьяни დღევანდელი პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე. ვერანაირად ვერ შევაფასებდი, მართალი გითხრათ, დედათ არ მაინტერესებს. 4 წლიანი პაუზების აღება ალბათ ცხოვრება ადამიანური გადაწყვეტილება თავისი, თუმცა ვერაფერ დადებით ამგვილად ვერ გეტყვი და ადამიანურად არც ის მინდა რომ თქვა. რასაც ახლა ამწუწე ფიქრობ საერთოდ ნაციონალური მოძრაობის მიმართ. Михаил Мачаварьяни წასვლაზე აკეთებს განცხადებას, Михаил Сააკაშვილი კი მოსვლაზე. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი, ოდესის გუბერნატორი საგანგებოდ გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში აცხადებს, რომ უნდა გამოიყენოს ნაციონალურმა მოძრაობამ ყველა ბერკეტი, მათ შორის პარლამენტი, მთავრობა, მედია, იმისთვის, რომ მოხდეს ხელისუფლების წვლილება და ხელისუფლებაში დაბრუნდეს ნაციონალური მოძრაობა. დღეს ამ საკითხთან დაკავშირებით გამოხმაურება გაკეთდა საპარლამენტო უმრავლესობის მართველი გუნდის წარმომადგენლების მხრიდან. შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა პოზიცია შეიცვალა, თუ კი პირველი ტურის შემდეგ Михаил Сააკაშვილი თანაგუნდელებს ურჩევდა, რომ აღარ მიეღოთ მონაწილეობა არჩევნების მეორე ტურში და საერთოდ უარი ეთქვათ პარლამენტში შესვლაზე. ბოლო მიმართვაში Михаил Сააკაშვილი აცხადებს, რომ პარლამენტი უნდა იქცეს ერთგვარ საბრძოლო ველად, პოლიტიკური საბრძოლო, პოლიტიკურ საბრძოლო ველად იმისთვის, რომ მოხდეს ხელისუფლების წვლილება. ჩვენ გამოვიყენოთ ყველა საბრძოლო ველი ჩვენი იდეების გასატარებლად. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ პარლამენტი, ჩვენ უნდა გამოვიყენოთ სახელმწიფო დაწესებულებები, ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ის, რაც დარჩა თავისუფალ ქართულ მედიაში, ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ყველა შიდობიანი ფორმა პოლიტიკური საქმიანობის, პროტესტის, აზრების გამოხატვის. პარლამენტში მაგათ რაღაცა წარმომადგენლობა ექნებათ და ცხადია ესენი იმ უფლებამოსილებას, რაც აქვს დეპუტატებს გამოიყენებენ. რაც შეეხება მთავრობას, ცხადია მათი
ასე ვთქვათ, წარმომადგენელი მთავრობაში არ იქნება და ვერაფერს ვერ გამოიყენებენ, რა საერთოდ ყველა მედია არის თავისუფალი და ყველას აქვს მისი გამოყენების შესაძლებლობა. თვითონ სააკაშოს რამდენად მე არ ვიცი, იმიტომ რომ ეს არის ბრალდებული, როგორც ბრალდებულმა ისე უნდა იმოქმედოს, თუ ის საქართველოს ჩამოვა, რა თქმა უნდა, შესაბამისი ორგანოები მიიღებენ ადეკვატურ ზომებს. ნაციონალურ მოძრაობაში დღეს არადასტურებდნენ ინფორმაციას, რომ იგივე მიხეილ მაჭავარიანის პარტიიდან წასვლა შეიძლება უკავშირდებოდეს გარკვეულ დაპირისპირებას პარტიის შიგნით. პარტიაში აღნიშნავენ, რომ ისინი ემზადებიან საპარლამენტო არჩევნების მეორე ტურისთვის და იმედოვნებენ, რომ მეორე ტურში საკმაოდ ბევრ მაჟორიტარულ ოლქში მოიპოვებენ გამარჯვებას. მადლობა მიხეილ მიშაფეიქრიშვილი. გვერდთობოდა პირდაპირ ეთერში და დღეს კიდევ ერთი თემა, შინაგან საქმეთა მინისტრი მეორე ტურამდე ორი დღით ადრე აცხადებს, რომ არჩევნები მშვიდ ვითარებაში ჩატარდება და ამ მომრჩეველ საშუალება ექნება საკუთარი არჩევანი თავისუფალ გარემოში დააფიქსიროს. იუსტიციის მინისტრი თია წოლუკიანი კი არჩევნებში მონაწილე ყველა სუბიექტს მეორე ტურის ცივილურად ჩატარებისკენ მოუწოდებს. არჩევნების მეორე ტური 50 საარჩევნო ოლქში 30 ოქტომბერს გაიმართება. საერთაშორისო ექსპერტებმაც აღიარეს ის, რომ არჩევნების პირველი ტური ჩატარდა მშვიდ ვითარებაში, თუ არ ჩავთვლით რამოდენიმე გამონაკლის. მეორე ტურიც მე სრული პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ ჩატარდება მშვიდ ვითარებაში, ჩვენს მოქალაქეებს მიეცემათ საშუალება თავისი ინების თავისუფლად გამოხატვისა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მობილიზებულია. ყველას მინდა მოუწოდო, ყველა პარტიას, ყველა წარმომადგენელ სუბანზე, ყველა კომისიის თითოეულ წევრს, დამკვირვებლებს, რომ საქართველოს ცენ პატივი, ჩვენი ქვეყნის მომავალს ცენ პატივი, მომავალ თაობებს და ზეგინდელი დღე ყველამ ჩავატაროთ ცივილურ სამაგალითოდ მშვიდ პირობებში. დანარჩენს კი წყვეტს, რა თქმა უნდა, ამ მომრჩეველი. შემთხვევა ჯეო ჰოსპიტალის გურჯაანის სამედიცინო ცენტრში რა გახდა 26 ოქტომბერს გურჯაანის სოფელ ჩალაუბანში მცხოვრები 59 წლის ქალბატონის გარდაცვალების მიზეზი და რა დაზიანებები აღენიშნებოდა. ოჯახის წევრები კლინიკის ექიმებს გულგრილობასა და უყურადღებობაში ადანაშაულებენ და მათ პასუხისგებაში მიცემასაც ითხოვენ. რა მოხდა გურჯაანში მდებარე ჯეო ჰოსპიტალის კლინიკაში, რა საცხადებს ექიმი და რა გადაწყვეტილებას მიიღებს ჯანდაცვის სამინისტრო მარიამ სეთურიძე და თია ალავერდაშვილი გურჯაანში მომხდარი ტრაგედიის დეტალებით. დარინო ნახა თავის დედა უთხრეს რომ ისაო გულყრა ჰქონდაო და სოფელი ჩაუბნის მკვიდრის ქეთევან ჩირიკაშვილის გარდაცვალების მიზეზი ექიმების განმარტებით გულის შეტევა გახდა. 59 წლის ქალბატონი ჯეო ჰოსპიტალის გურჯანის სამედიცინო ცენტრში მას შემდეგ მოხდა, რაც გარდაცვლილი შვილმა ანალიზების ჩასატარებლად საავადმყოფოში მიიყვანა, რის შემდეგაც პაციენტი კარდიოინტენსიურ განყოფილებაში გულის სარქველებთან დაკავშირებული პრობლემების გამო მოხდა. გარდაცვლილი შვილი იხსენებს, რომ იმავე დღეს ექიმმა რამაზ თევზაძემ სასწრაფოდ ოპერაციის ჩატარება მოითხოვა. ექიმმა მითხრა, გარდაიცვალა დედა გულით. მიცვალებული რომ სახლში წამოვიყვანეთ, თავზე ჰქონდა დიდი ჭრილობა და კანზე აღენიშნებოდა დაბეჟილობები. მაინტერესებს ის, თუ გულით გარდაიცვალა, საიდან მოხდა ეს კანზე დაბეჟილობები და თავის გატეხვა. ხალხს უკვე აღარ აქვს რწმენა, აღარც ექიმისაც, აღარც არაფერს, რომ მიხვიდი გეშინია, რომ მიხვალ და მკვდარი გამოხარ, შენი ფეხის მისული. გარდაცვალების იმ მიზეზს, რომელიც პაციენტის ოჯახის წევრებს უთხრეს, ქეთევან ჩირიკაშვილის ახლობლები არ ეთანხმებიან. მათი თქმით, ცხედარ სხეულზე დაზიანებები თავის არეში კი ჭრილობა აღენიშნებოდა. გარდაცვლილის ნათესავები დარწმუნებულები არიან, რომ შემთხვევა ექიმების უყურადღებობის გამო მოხდა. სწორედ ამიტომ ექიმების პასუხისგებაში მიცემას ითხოვენ. ეს არის ექიმების ექთნების უყურადღებობით გადაცვლილი და მეტი არაფერი. ვერსია გვაქვს ის, რომ ეს გავიდა ან ჰაერის ჩასასმთან თან რამე წაიქცა, გახეთქილი აქვს თავი და ამის შედეგად არის გარდაცვლილი. შენი მოთხოვნა არის დაისაჯოს მათ მომუშავე ყველა პერსონალი მაქ საავადმყოფოში, ვინც არის, ან დაიხუროს სრულიად, ან პასუხი აგონ ჩვენ საავადმყოფოში აი მდგომარეობაში ჩავარდნას. ჯეო ჰოსპიტალში ბრალდებების საპასუხოდ მხოლოდ მცირე კომენტარს აკეთებენ. პაციენტის მკურნალი ექიმი რამაზ თევზაძე განმარტავს, რომ პაციენტი კლინიკაში გულის პრობლემით შევიდა და მკურნალობის პერიოდში წამოდგომისას გონება რამდენჯერმე დაკარგა. წამოდგომისას მას კვლავ განუვითარდა გონების კარგვის ეპიზოდი, რომელიც მანამდე არაერთხელ ჰქონდა ის გამოცხადა კლინიკაში. ამის შემდეგ მდგომარეობა დაუარესდა. პაციენტის შესაბამისად პროტოკოლისა ჩაუტარდა ყველანაირი რეანიმაციული ღონისძიებები, რომლებაც შედეგი არ გამოიღო და სამწუხაროდ დაფიქსირდა ბიოლოგიური სიკვდილი.
გარდაცვლის ოჯახის წევრების თქმით დაახლოებით 3 თვის წინ ქეთევან ჩირიკაშვილის მეუღლეც ჯეო ჰოსპიტალის კლინიკაში მოულოდნელად, როგორც თავად ამბობენ, გაურკვეველი მიზეზით გარდაიცვალა. გურჯაანის სამედიცინო ცენტრში გარდაცვლილი პაციენტის საქმის შესწავლა ჯანდაცვის სამინისტროს სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოში უკვე დაწყებულია. Უწყების განმარტებით კლინიკიდან სამედიცინო დოკუმენტაცია გამოთხოვილია. Საკითხის საბოლოო შესწავლისათვის კი მნიშვნელოვანი სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა იქნება. Თავის კომპეტენციის ფარგლებში რეგულირების სააგენტო შეისწავლის და შესაბამისად შესწავლის შემდეგ დადებს დასკვნას და ნახოთ შემდეგ რა გამოიკვეთა. Იმ შემთხვევაში თუ გამოიკვეთება, რომ ექიმების ან ექიმის მხრიდან ადგილი აქვს სამედიცინო მომსახურების ხარისთან დაკავშირებით რაიმე ხარვეს, გადაცდომას და ასე შემდეგ, არსებობს შესაბამისი კოლეგიალური ორგანო ჯანდაცვის სამინისტროში და ექიმის პასუხისმგებლობა საკითხს განიხილავს ეს ორგანო. ამ დროისათვის ცხედარს ექსპერტიზა უტარდება. ქეთევან ჩირიკაშვილის გარდაცვალების ფაქტზე კი დაწყებულია გამოძიება. გურჯაანის პოლიციამ საქმე სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლით აღძრა, რაც სიცოცხლის გაუფრთხილებლობით მოსპობას გულისხმობს. ეს დანაშაული 2-დან 4 წლამდე თავისუფლების აღკვეთით ისჯება. Ოჯახის შეცვლილი პოზიცია და ახალი დეტალები 22 წლის დემურ სტურუას გარდაცვალების საქმეში. გარდაცვლილი დემურ სტურუას დედა ამბობს, რომ შესაძლოა მისი შვილი თვითმკვლელობამდე არა ბრალდებულმა გოდერძი თევზაძემ, არამედ სხვა მიიყვანა. ნანა ჯოჯოა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ოჯახის მიმართ მუქარის თაობაზე საუბრობს. მისი თქმით, არ არის გამორიცხული შვილის გარდაცვალების საქმეში. ბრალდებული სწორედ მუქარის ავტორი იყოს, რომელიც მისი ვარაუდით დღემდე თავისუფალია. გარდაცვლილის დედის განცხადებას ეწინააღმდეგება ოჯახის ნათესავი, თუმცა ნანა ჯოჯოა მისი განცხადების საფუძველზე გამოძიებამ სამტრედიის პროკურატურაში უკვე დაიბარა. ახალ გარემოებებზე საუბრობს საქმეზე დაკავებული პოლიციელის ადვოკატიც. დეტალები კი ნახეთ რეპორტაჟში. შეიძლება ის ნამდვილი მკვლელი გარეთ არის და ამით უარო შიშის ქვეშ ვარა. სამტრედიაში გარდაცვლილი ახალგაზრდის დემურ სტურუას დედა ნონა ჯოჯუა ეჭვობს, რომ საქმეზე დაკავებული პოლიციელი გოდერძი თევზაძე შესაძლოა დამნაშავე არ იყოს. ჯოჯუას მიმდინარე გამოძიებასთან კითხვები აქვს და ფიქრობს, რომ მის შვილს თვითმკვლელობამდე წერილი სხვამ დააწერინა. სწორედ ამ განცხადების საფუძველზე შედგა ნონა ჯოჯუას გამოკითხვა სამტრედიის რაიონულ პროკურატურაში. დემურ სტურუას დედის პოზიციას არ ეთანხმება გარდაცვლილის ბიცოლა დარეჯან ჯაშ არ გამორიცხავს, რომ დედაზე ვინმეს ზეწოლა განეხორციელებინა. ნაირი კითხვები და ნაირი მიჩნდება, რომ დავდივარ ყველგან და ყველაფერი მესმის, რომ არ ამგონია მე, რომ გოდერძი მკვლელი იყოს. მე მოვითხოვ, თუ ეს ნამდვილი მკვლელი არ დაისჯება, არ მოიძებნება თუ გარეთ არის ეს, მე მოვითხოვ ხელახლა გამოძიებას. არ ამგონია, რომ ეს ჩემი შვილის აზრით იყოს ესერილი დაწერილი. მე ასე ფიქრობ, იმიტომ რომ ესერილი დააწერიეს. დემურიკო ტყვილა იმას წერილში არავის არ მოიხსენია და მაშინ სხვის სახელ და გვარს დაწერდა იქანა. ვერც იმას ვერ ვიტყვი, რომ არ იქა დემურიკოს ვინმე დააწერია წერილი. ეგ არის სრული აბსურდი და სიცრუე. პირადად მე დემურიკოს ბიცოლა არ მეცემ, არავის იმის უწევს, რომ გოდერძი თევზაძე გარეთ გამოვიდეს. დაკავებული გოდერძი თევზაძის ადვოკატის მტკიცებით კი გარდაცვალებამდე დემურ სტურუას უცნობი პირები ემუქრებოდნენ. ლედი ტუკვაძე არ გამორიცხავს, რომ სტურუამ თვითმკვლელობამდე წერილი სწორედ მათი ზეწოლის შედეგად დაწერა. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მტკიცებულება, რომ მას ემუქრებოდნენ, მათ შორის ოჯახის წევრების დაკითხვის ოქმები, სადაც ჩანს, რომ ბავშვი თამაშობდა, ბავშვი ნაცემი მოვიდა რამოდენიმე დღით ადრე. კონკრეტულად ტელეფონთან დაკავშირებით გამოძიებას დღემდე არ აქვს დადგენილი, სად არის ეს ტელეფონი. ვინ ახლდა, ვინ იყო ის პიროვნება, რომელიც მას ახლდა ლომბარდში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვისთან ურთიერთობდა 22 საათის განმავლობაში დემურ სტურუა. ყველაფერი მეტყოლებს, რომ ჩემი მეუღლე არის უდანაშაულო, ჩვენ ეს თავიდანვე ვიცოდით. საღათმოაზროვნე საზოგადოებამ სამტრედიაში და სამტრედიის რაიონში, ვინც იცნობს ჩემ მეუღლეს, ყველა მიცოდა, რომ ის უდანაშაულო იყო, მაგრამ ჩვენ მივყვებით ამ ეტაპობრივად გამოძიებას, რომ ხალხს დაუმტკიცოთ, რომ და თვითონ ოჯახის წევრებს, რომ გოდერძი თევზაძე არის უდანაშაულო. მთავარი პროკურორის ინფორმაციით, დემურ სტურუას საქმეზე გამოძიება გრძელდება და საქმე ჯერ წინასწარი გამოძიების ეტაპზეა. რაც შეეხება განცხადებებს, რომ შესაძლოა თვითმკვლელობამდე დატოვებული წერილი დემურ სტურუას არ დაეწერა, მთავარი პროკურორის განცხადებით წერილზე ჩატარებულმა ექსპერტიზამ დაადგინა, რომ წერილი გარდაცვლილის მიერაა დაწერილი. გამოძიება დასრულებული არ არის, გამოძიება გრძელდება. ჯერ ეს საქმე არის წინასწარი გამოძიების ეტაპზე. რაც შეეხება იმ ფაქტს, რომ ეს წერილი არ არის დაწერილი გარდაცვლილის მიერ, მე შემიძლია გითხრათ, რომ ამ საქმეზე ჩატარებული არის ექსპერტიზა, რომელიცაც უტყუარად დადგენილი არის, რომ ეს წერილი დაწერილი არის გარდაცვლილის მიერ.
საქმეზე სასამართლოს ხდომა 18 ნოემბერს არის ჩანიშნული. დემურ სტურუას თვითმკვლელობამდე მიყვანაში ბრალდებულ გოდერძი თევზაძესთვის წაყენებული ბრალი კი სამსახურებრივი უფლებამოსილების ძალადობით გადამეტებასა და თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. ეს კი სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის მესამე ნაწილის ბექვე პუნქტითა და 115 მუხლითაა გათვალისწინებული. Ეგრეთ წოდებული ნავთლუღის სპეცოპერაციის საქმეზე მორიგი სასამართლო პროცესი გაიმართა. ხდომაზე ბრალდების მხარემ წერილობით მტკიცებულებები გამოიკვლია. Прокурорებმა სასამართლოს შემთხვევის ადგილის დათვალიერების ოქმები, ასევე სტუდია GNS-ის მიერ მოპოვებული ვიდეო მასალა, სატელეფონო ზარების ამონაწერი და ამავე საქმეზე შემხებულობაში მყოფი სხვა წერილობით მტკიცებულებები განიხილა. Прокурорის განცხადებით 8 ტომიან საქმეში ყველა ის მტკიცებულებაა გამოკვლეული, რომელიც საქმეზე ბრალდებულ გიად გებუაძისა და დავით ახალაიას ბრალეულობას ადასტურებს. დაცვის მხარის განმარტებით კი სახელმწიფო ბრალდებას არც ერთი პირდაპირი მტკიცებულება არ გააჩნია, რომელიც ბრალდებულების დანაშაულზე მიუთითებს. ეგრეთ წოდებულ ნავთლუღის სპეცოპერაციის დროს 2006 წლის 12 იანვარს სამი პირის ლიკვიდაცია განხორციელდა. ბრალი კუდის ყოფილ მაღალჩინოსნებს აქვს წაყენებული. Прокурорის თქმით კი სახელმწიფო ბრალდება მტკიცებულებების გამოკვლევას სავარაუდოდ შემდეგ პროცესზე 31 ოქტომბერს დაასრულებს, რა დროსაც 9 ტომიანი საქმიდან დარჩენილი 3 ტომის გამოკვლევა გაგრძელდება და სავარაუდოდ დაიკითხება ბრალდების მხარის ბოლო მოწმე ექსპერტ ბალისტიკოს ირის შემდეგაც უკვე სასამართლო დაცვის მხარის მტკიცებულებების გამოკვლევის ეტაპზე გადავა. წარადგენილი იქნა დაცვის მხარის მიერ მტკიცებულებები მისი, რომელიც კიდევ ერთ დადასტურებას წარმოადგენს იმისთვის, რომ ბრალდების მხარეს მოყავს სრულ მოწმეების საქმეზე და გამოკვლეული იქნა დღეს ბრალდების მხარის წერილობით მტკიცებულებები, რითიც დადასტურდა, რომ საქმე არის თეთრიძაფის ნაკერი და არანაირი ბრალდება არც დასტურდება და არანაირი დანაშაულს ადგილი არ ქონია. სისხლის სამართლის საქმე შედგება 9 ტომისაგან, ანუ 6 ტომის ფარგლებში გამოკვლეულია მტკიცებულები, დარჩენილი 3 ტომი, რომლის გამოკვლევაც გაგრძელდება მომდევნო სასამართლოს ტომაზე, ასევე რამდენიმე მოწმე არის დასაკითხი, რომელთა დაკითხვაც მოხდება მომდევნო სასამართლოს ტომაზე. მოსამართლე დაუვადო დანიშნვის პირველი შემთხვევა საბჭოს ევროპმა იმ 12 მოსამართლის კანდიდატურა განიხილეს, რომლებსაც გამოსაცდელი სამწლიანი ვადა ერთვეს შეეწურებათ. მათ შორის იყვნენ გახმაურებული საქმის მოსამართლეებიც, თუმცა საბჭოს წევრებს მათთვის კონკრეტულ საკითხებზე არ უკითხავთ, რადგან როგორც ამბობენ, უფლებამოსილება არც მათ აქვთ კანონი და არც მოსამართლეები არიან ვალდებულნი ანგარიში წარადგინონ. კეთილსინდისიერება და კომპეტენტურობა ის მთავარი კრიტერიუმები იყო, რომლითაც გადაწყვეტილების მიღებისას საბჭოს წევრებმა იხელმძღვანელეს, თუმცა კონკრეტულად რა იყო შეფასების კრიტერიუმები ამ დოკუმენტის გამოკითხვას იუსტიციის საბჭოდან რამდენიმე არასამთავრობო აპირებს და ამ ეტაპზე კონკრეტული მოსამართლის შეფასებისგან თავს იკავებს. გიორგი კობერიძე კი ამბობს დეტალებს. სამწლიანი გამოსაცდელი ვადის შემდეგ 12 მოსამართლე უვადოდ გააგრძელებს უფლებამოსილების განხორციელებას. უვადო დანიშნვის მიზნით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებმა პირველად კენჭი უყარეს იმ მოსამართლეებს, რომლებსაც სამწლიანი გამოსაცდელი ვადა 29 ნოემბერს ეწურებათ. წარდგენილი 12 კანდიდატიდან ყველამ საბჭოს წევრთა უმრავლესობის მხარდაჭერა მოიპოვა და სააპელაციო და რაიონულ სასამართლოებში გამწესდნენ. ღია კენჭის ხრის შემთხვევაში თუ მოსამართლეს მხარს დაუჭერს საბჭოს შემადგენლობის 2/3 მოსამართლე გამწესდება თანამდებობაზე უვადოდ. იუსტიციის საბჭოს წევრების მიერ მხარდაჭერილ მოსამართლეებს შორის იყვნენ ისინიც, რომლებიც გახმაურებულ საქმეებს იხილავდნენ, მათ შორის გერმანე დადეშქელიანი, რომელიც 7 ნოემბრის საქმეზე ბრალდებულების, გიგი უგულავას და ვანო მერაბიშვილის წინასასამართლოს ხდომას უძღვებოდა. მან საბჭოს ერთი წევრის გარდა ყველას მხარდაჭერა მოიპოვა. უვადოდ არჩეულთა შორისაა ნატალია ნაზღაიძე, რომელიც სააპელაციო სასამართლოში რუსთავიორის საქმეზე კოლეგიის თავმჯდომარე იყო. კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირების შეკითხების დასმის უფლება სასამართლოს ამ შემთხვევაში იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არ ქონდა, რამდენადაც მოგეხსენება თქვენ კონსტიტუციით მოსამართლეს უფლება აქვს კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით ანგარიში არ ჩააბაროს არავის. გახმაურებული საქმეების მოსამართლეებისთვის საბჭოს წევრებს გასაუბრების დროს არ უკითხავთ კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით. საბჭოს წევრები ამბობენ, რომ ამის უფლებამოსილება არც მათ აქვს და კანონით არც მოსამართლეს აქვს ვალდებულება მის მიერ განხილულ საქმეებზე ანგარიში წარდგეს. იუსტიციის საბჭოში ამბობენ, რომ გადაწყვეტილების მიღებისას ორი კრიტერიუმი ხელმძღვანელეს: კეთილსინდისიერება და კომპეტენტურობა. შილ შემთხვევებში მოსამართლისა და საზოგადოების აზრი არ ემთხვევა ერთმანეთს, ვიდაიდან მოსამართლის გადაწყვეტება უნდა იყოს კანონის შესაბამისი. კეთილსინდისიერება და კომპეტენტურობა, ეს ორივე აღინიშნებოდა შესაბამისი ქულებით. ამ ქულების დაჯამების შედეგად კანდიდატებს უნდა გადაელახათ მინიმალური ზღვარი. ყველა კანდიდატმა გადალახა. მოსამართლეების დანიშნვისას კონკრეტულად რა კრიტერიუმებით იხემძღვანელეს საბჭოს წევრებმა შეფასების ამ დოკუმენტს რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია გამოითხოვს.
საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კითხვები აქვს საბჭოს წევრებთან. თუ ისინი რამდენიმე დღის წინ კონკრეტული კანდიდატების მიმართ კრიტიკულად იყვნენ განწყობილნი, დღევანდელ სხდომაზე რატომ იღეს საბჭოს სრული უმრავლესობის მხარდაჭერა. თუმცა კონკრეტულად რომელ მოსამართლეებს გულისხმობენ, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები არ საუბრობენ. ქლიანობაში სისტემა არ არის ბოლომდე გამართული იმისთვის, რომ ჩვენ ვივარაუდოთ, რომ ამ სისტემა შესაძლოა ობიექტური წესი სამართლიანად შეარჩიოს მოსამართლეები და დანიშნოს. მიუხედავად იმისა, რომ საბჭოს გარკვეულ ნაწილს ჰქონდა ძალიან კრიტიკული დამოკიდებულება კონკრეტული მოსამართლეების მიმართ, მათ მაინც დაუჭირეს ამ მოსამართლეების ხმა. ეს ჩვენთვის იყო გაუგება. ჩვენ უნდა ვნახოთ რეალურად რამდენად აღწევს ეს სისტემა თავის მიზანს და ეს უვადო დანიშნვის მექანიზმი რამდენად იქნება რეალურად გარანტია იმისა, რომ საზოგადოებამ უფრო მეტი დამოუკიდებლობა დაინახოს სასამართლოს მუშაობაში. ცხადია ამ ეტაპზე ამ ფასების გაკეთება ძალიან რთულია. უვადო დანიშნული მოსამართლეების საპენსიო ასაკამდე განახორციელებენ უფლებამოსილებას. მანამდე კი უფლებამოსილების შეწყვეტის საფუძველი შესაძლოა რამდენიმე მიზეზი გახდეს, მათ შორის სამსახურიდან წასვლის შესახებ მისი პირადი განცხადება და ასევე მოსამართლის მიმართ დისციპლინური საქმის წარმოება. ადრე მოსამართლეები არ ფასდებოდნენ, ჩვენ შემოვიტანეთ ეს. 6 შეფასებლისგან არის ეს 12 მოსამართლე შეფასებული 3 წლის მანძილზე. ჩვენ უნდა შევეგუოთ იმას, რომ მართსაჯულება არის თავისუფალი და მოუკიდებელი. უვადოდ მოსამართლეების დანიშნვა ღია კენჭისყრის პროცედურით მოხდა. სხდომას არასამთავრობო ორგანიზაციები ესწრებოდნენ. ჟურნალისტებს კი ამ პროცესზე დაკვირება სხდომის გარეთ დამონტაჟებული მონიტორებიდან შეეძლოთ. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ თქვენ ახავთ. სტარტაპ საქართველოს ახალი მიმართულება სტარტაპ მეგობრული. ტრენინგები, მასტერკლასები, ინდივიდუალური კონსულტაციები და ბიზნეს მონაცემთა ბაზაზე წვდომის შესაძლებლობა დამწყებ ბიზნესმენებს. რა შედეგზია გათვლილი ახალი პროგრამა, სადაც სახელმწიფო სტრუქტურები, კერძო სექტორი და მცირე თუ საშუალო ბიზნესი ერთიანდება და როგორია ინოვაციური ბიზნესის ხელშემწყობი პროგრამის მიმართ მოლოდინი? ნიკა მუგბანიანი გიამბობ. ფესტივალი განდაგანა და შემოდგომის აჭარა სოფლის ნობადი ბათუმის ცენტრალურ მოედანზე. ის ნახვა შეძლეს ქალაქის სტუმრებმა ფესტივალის ფარგლებში და როგორია ტურისტთა შთაბეჭდილებები. აჭარულ სოფლებში მოგზაურობის ერთი დღე ქალაქიდან გაუსვლელად. ნახეთ სოფლის ღენტის რეპორტაჟი ბათუმიდან.